პირველ რიგში შევეხები გუშინდელ სამარცხვინო დღეს, როცა უკანონოდ საქართველოს კონსტიტუციის დარღვევით ეგრეთ წოდებული ხელისუფლების ეგრეთ წოდებული დეპუტატები შევიდნენ პარლამენტში. Ну ქვეყანა დიდი ხანია გაყიდეს და ხალხს უღალატეს, მაგრამ გუშინ ჩაატარეს მონობის რიტუალი, რაშიც ჩვენ ქართველი ხალხი არ ვაპირებთ მონაწილეობის მიღებას და მე არ მოგსქანცდა რომ ჩვენი ბრძოლა დამთავრდებოდა ან გუშინ, ან დამთავრდება ხვალე. ეს არის გრძელი გზა. ამ გზაზე იქნება ბევრი ცრემლის, ბევრი ძალადობაც, ბევრი იმედგაცრუებაც, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ გავიმარჯვებთ, იმიტომ რომ ჩვენ დანებებას არ ვაპირებთ, არ ვაპირებთ, რომ რუსეთს დაუცმოთ ეს ხელი ჩვენი ქვეყანა. რაც შეეხება რატო დგავარ აქციებზე, ზუსტად იმიტომ, რატო ცვიდექი წინა ხელისუფლების როლს, იმიტომ რომ არის სამართლობა და ჩვენთვის არ აქვს მნიშვნელობა, ვინ არის მისი შემოქმედი. მე სააკაშვილი როცა აყალიბებდა არჩევნებს, მაშინაც გარეთ ვიდექი და ვერ ხვდები ადამიანები, რომლებიც წინა ხელისუფლებას ებრძოდნენ უსამართლობის გამო, დღეს ამავე უსამართლობის გამო ამ ხელისუფლებას რატო ამართლებენ? იმიტომ რომ სააკაშვილმა წამართვა ბავშვობა, ივანიშვილმა წამართვა ახალგაზრდობა და მართლმოს მომავალს. ამიტომ ფიზიკურად არ შემიძლია რომ იყოს სახლში. კიდევ რაც შეეხება ის პროპაგანდას, მე ვფიქრობ, რომ ოპოზიციის დიდი შეცდომა იყო, რომ ჩვენ იმ მეორე მხარეს, ვისაც ომისაც ეშინია, წინა ხელისუფლების დაბრუნებისაც ეშინია, ჩვენ მათ არ ვესაუბრებოდით. მაქსიმალურად ვცდილობდი სოციალურ ქსელში რომ ამ პროპაგანდის წინააღმდეგ რაღაცები დამეწერა, მაგრამ ნუ ესეთი ეფექტური არ აღმოჩნდა, იმიტომ რომ ნუ ხალხს ქონდეს შიში. რაც შეეხება რატომ ვერ ვერევით? ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა. გულწრფელი ვიქნები და გავიხსენოთ, ეხლა ბაიაც ალბათ იტყვის, წინა აქციების დროს რა ხდებოდა დედაქალაქის ცენტრალურ გამზირზე? რა ხდებოდა და აი ამ უდიდესი პროტესტის მიუხედავად რობოკოპების სპეცრაზმი, არ ვიცი, აი ყველაფერი გამოიყვანეს, ყველაფერი დაგვიპირისპირდნენ და მაინც თავისი გაიტანეს. ეხლა გუშინდელი პროტესტი არ იყო იმ მასშტაბის, მაგრამ ვერ იტყვი რა, 10 კაცის პროტესტი შეიძლება უფრო ძლიერი იყოს და უფრო ხმამაღალი, მაგრამ გუშინ ყველას გაგიჩნდათ განცდა, რომ ეს არ იყო ის პროტესტი, რაც უნდა მოხოლოდა ამ მიტაცებულ არჩევნებს. ხოდამე თანხმებით ამ. მოდი გულწრფელი ვიქნები და ვიტყვი, რომ გაზაფხულზე იმიტომ იყო ამდენი ხალხი ქუჩაში, რომ სცენაზე არიდნენ პოლიტიკოსები და ეს იყო სრულიად თვითორგანიზებადი აქციები, სამოქალაქო საზოგადოება მართავდა, ახალგაზრდები იდგნენ. პირდაპირ ვიტყვი და გავაკრიტიკებ ოპოზიციას, იმიტომ რომ მე მგონია, რომ ამ აქციებს ახლა რაც მიმდინარეობს, აკლია შინაარსები. ანუ ჩვენ ყველა იქ ვინც გვყავართ აქციაზე, გვაერთიანებს თავარი რამ, ხო? ჩვენ გვინდა ხელისუფლების ცვლილება, ასევე გვინდა დავიბრუნოთ არჩევნები, იმიტომ რომ წაგვართვეს მოგვპარეს არჩევნები და ეს არის ერთადერთი გზა რეალურად ხო ხელისუფლების შესაძლებლად არჩევნები, რომელიც წაგვართვეს. და ასევე გვაერთიანებს ის, რომ ჩვენ გვსურს ევროინტეგრაცია და საქართველოს ევროპული მომავალი. ეს პირდაპირ ვიტყვი, რომ ჩვენ არ გვსიამოვნებს აქციიდან, სცენიდან მიმართვები თავისუფლება მიშას, იმიტომ რომ ის ახალგაზრდები, რომლებიც ღამეებს ათენებენ დილით ამის მოსასმენად იქ არჩებიან, ჩვენ ოპოზიციის ლიდერებს კონკრეტული მოწოდებები უნდა ქონდეთ, რაც ყველას გაერთიანებს აქციაზე, ვინც არის და ვინც დგას. არ შეიძლება, რომ პირადი ინტერესები დავაყენოთ სახელმწიფო ინტერესებზე მაგა. შეიძლება აქ მერე გაჩნდეს კიდევ სხვა კითხვა, რომ აი რა უნდა იყოს ის რის მოსმენასაც ისურვებდით, იმიტომ რომ აქ უყურეთ რაშია საქმე რა. კარგად გამოცდილი ადამიანებიც არიან, მათ შორის აი ბატონი ბეჟანი მაგალითად, მთელი ისტორიის შეუძლია მოყვეს მთელი დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიის განმავლობაში რა ბრძოლები გაიარა ამ ქვეყანამ. მაგრამ იცით რა არის კითხვა? მეც მაქვს ეს კითხვა, აი როცა თქვენ ამბობთ რომ პოლიტიკოსებისგან არის, აი რა უნდა მოისმინო, რისი მოსმენა გინდა? ეხლა ის რომ პოლიტიკოსები არ იდგნენ სცენაზე, შეუძლებელია, იმიტომ რომ არჩევნებზე ვლაპარაკობთ, ხო? ეს არის პოლიტიკოსების გასაკეთებელი. შენ მოგწონს თუ არ მოგწონს ვინმე, შენ მე ვინც მომწონს ან ვინც მეტნაკლებად მომწონს, წავალ და იმას ხმას მივცე, მაგრამ აი ამ ბრძოლაში როგორც მოქალაქეს რა გინდა მათგან რომ მოისმინო? ეხლა ან რა უნდა გააკეთონ, ან რა არ გააკეთონ? აი მაგალითად არ უნდა შექმნათ შუმოოდინები, რომ თითქოს გუშინ ყველაფერი დამთავრდებოდა, ხო? იმიტომ რომ გუშინ კი არა, არ დამთავრდება ალბათ თვეების განმავლობაში, ხო? ეხლა ვართ პოლიტიკურ კრიზისში. იმედი მაქვს, რომ პარლამენტში არც ერთი ოპოზიციური ძალა არ შევა და არ მისცემს ამ ეგრეთ წოდებულ ხელისუფლების ლეგიტიმაციას და ეს კრიზისი, ანუ ეს რეჟიმი აუცილებლად ჩამოიშლება, იმიტომ რომ რეალურად ამ ადამიანებს რაც აერთიანებს, ეს არის ფული და პირადი ინტერესები. მათ უსამშობლოები არიან ჩვეულებრივად და სიყალბეზე და ეს
ვინძურ პროპაგანდაზე აგებული რეჟიმი აუცილებლად ჩამოიშლება დროსთან ერთად. მე ესე ვფიქრობ. კი ბატონო. რაც შეეხება ლიდერებს, მე მიუხედავდი იმისა, რომ ჩემს თავს, ჩემს პრინციპებს გადავაბიჭე და დავდექი იქ, სადაც დგანან ის ადამიანები, ვის წინამდეგაც წინა ბავშვობაში ვიბრძოდი და მართლა კატეგორიულად მიუღებელია ჩემს ნაციონალურ მოძრაობა, მე იქ იმიტომ დგავა, რომ არის ჩემი ხალხი და ჩემი სამშობლო არის საფრთხის წინაშე და შესაძლოა დამოუკიდებლობა დავკარგოთ, ხო? ოპოზიცია, იმასაც კი ვამბობ ხოლმე, რომ შეიძლება ასეთი ოპოზიციაც კი მოგვენატროს მოვიდეს დრო და ხო ეს არ მინდა და ამიტომ დგავარ ქუჩაში. და კრიტიკული აზრი, საერთოდ არის შანსი, რომ უბრალოდ გაქრეს. უბრალოდ მოწოდებები უნდა იყოს ყველასგან, სამოქალაქო აქტივისტები იქნებოდა, ანუ ცაინდან მოწოდება უნდა იყოს ისეთი, რაც ყველას გაგვაერთიანებს და ყველასთვის მისაღები იქნება. კარგით.